დიდმარხვის პერიოდში უნდა ვიფიქროთ ქრისტეს ვნებებზე, მის მსხვერპლზე. თუმცა ჩვენ მონაზვნები მუდმივად უნდა განვიცდიდეთ ქრისტეს ვნებებს, რადგან ამაში ყოველდღიური მსახურებები და სხვადასხვა ტროპარები გვეხმარება. დიდმარხვის პერიოდში გვეძლევა უდიდესი შესაძლებლობა, რომ ვიღვაწოთ და სინანულით, მეტანიებით, ვნებების მოკვეთითა და საკვების შემცირებით, რასაც ქრისტეს სიყვარულისთვის აღვასრულებთ, მეტი განცდით ვეზიაროთ უფლის მაცხოვნებელ ვნებებს. რამდენადაც შეგვიძლია, გამოვიყენოთ ამ სულიერი ასპარეზის მრავალი წინაპირობა და შესაძლებლობა, რომლებიც გვეძლევა, რათა უფრო მეტად მივიახლოთ ჯვარცმულ ქრისტეს, მისგან შეწევნა მივიღოთ და როცა სულიერად გავატარებთ დიდმარხვის დღეებს, სულიერი ფერისცვალებით სიხარულით მივეგებოთ აღდგომის დღესასწაულს.